საღამოშიდობის პირდაპირ ეთერშია ქრონიკა 8 საათზე ახალ ამბებს ხათია კვარტალზე ლევან ჯავახიშვილი გაგაცნობს. საღამოშიდობის. საქართველო ხიდი ევროპასა და აზიას შორის თბილისში აბრეშუმის გზის ფორუმი გაიხსნა. შედგება თუ არა ანაკლის პროექტის საპარლამენტო განხილვა. დამოუკიდებელი დეპუტატები ინფრასტრუქტურის მინისტრს და კონსორციუმის დირექტორს იბარებენ. ნუ მაწყვეტინებდა ნუ სარგებლობ რაღაცეებით. ბესელიას დისკრიმინაციული რეპლიკა იონათამიშვილის მისამართით. გიორგი მიქაუტაძის ხმაურიანი მოსმენა ნათიასონ გულაშვილის ჩართვა პარლამენტიდან. აბრეშუმის გზის ფორუმი პირველი დღის შეჯამება სოფო ბერიძისაგან. ქართული ხელოვნური ინტელექტი ლევან ფუჩხუა ინოვაციის შესახებ რამდენიმე წუთში ქრონიკაში. ენერგეტიკული დერეფანი და ევროპასა და აზიას შორის ხიდი საქართველოს პერსპექტივების შესახებ პრემიერ-მინისტრმა აბრეშუმის გზის ფორუმის გახსნისას ისაუბრა. საერთაშორისო ღონისძიება სწორედ მთავრობის მეთაურის პატრონაჟით ტარდება. თბილისში 2000-მდე დელეგატი იმყოფება სხვადასხვა ქვეყნების მთავრობათა მაღალჩინოსნები, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები. ეს არის პლატფორმა, სადაც პოლიტიკური და ეკონომიკური გამოწვევები განხილება. სოფო ბერიძე შეაჯამებს ფორუმის პირველ დღეს. ვიდრე ფორუმის პირველ დღეს სიუჟეტით შევაჯამებთ, მანამდე მედიასთან ცოტა ხნის წინ შემაჯამებელი განცხადება ეკონომიკის მინისტრმა გააკეთა. ნათია თურნავამ თქვა, რომ მთელი დღის განმავლობაში დისკუსიის მთავარი თემა გახლავთ ევრაზიული სატრანსპორტო დერეფანი და მასთან დაკავშირებული საკითხები. თურნავა არ მალავს, რომ ამ დისკუსიის დროს გამოიკვეთა მათ შორის პრობლემური საკითხებიც, რომელიც დაკავშირებულია არა ინფრასტრუქტურასთან, არამედ სერვისების მიწოდებასთან. ირკვევა, რომ საქართველოს აქვს ამბიცია, რომ ამ მიმართულებით ლიდერად იქცეს. გამოიკვეთა ძირითადი პრობლემატური საკითხები, რაზეც შევთანხმდით, რომ უფრო მეტად აქტიურად ვიმუშავებთ. ეს არის პირველ რიგში არა იმდენად ფიზიკური ინფრასტრუქტურის განვითარება, რადგან თითოეული ჩვენთაგანი, მათ შორის საქართველოს ძალიან ბევრ ინვესტიციას დებს გზების, რკინიგზის, სხვა ინფრასტრუქტურის განვითარებაში, არამედ პროცედურების ჰარმონიზაცია. და ძალიან მნიშვნელოვანი ტენდენცია არის დღეს, რომ წავიდეთ დიჯიტალიზაციის გზით, გავხადოთ უფრო მეტად ელექტრონული ყველა პროცედურა. ჩვენ საკმაოდ დიდი მიღწევები გვაქვს დღესდღეობით. ესე იგი, საზღვრებზე ჩვენი პროცედურები იკავებს მაქსიმუმ 3-4 დღეს, რაც არის საკმაოდ კარგი მიღწევა, მაგრამ სამომავლოდ კიდევ უფრო მეტი სისწრაფე და სიმარტირე გვჭირდება. ის რომ თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმი არ არის მაგალითად მხოლოდ აქტუალურ საკითხებზე პოზიციების ერთმანეთისათვის გაზიარების პლატფორმა, ამას მოწმობს იტალიის დელეგაციის შემადგენლობა. დელეგაციის ხელმძღვანელმა დღეს ჟურნალისტებს გითხრა, რომ ის საქართველოში 30-მდე იტალიელი ინვესტორით ჩამოვიდა, რომლებიც სწორედ ჩვენს ქვეყანაში ინვესტირებით არიან დაინტერესებული. მათთვის საინტერესო გახლავთ ძირითადად სოფლის მეურნეობისა და სამშენებლო სფეროები. ფორუმის პირველი დღე და გაკეთებული განცხადებები კი ნახეთ სიუჟეტში. საქართველოს ისტორიული როლი ისტორიულ დერეფანში და აბრეშუმის გზის მნიშვნელობა რეგიონისთვის. თბილისური ფორუმის მთავარმა მასპინძელმა მისასალმებელ სიტყვაში აქცენტები ამ თემაზე გააკეთა. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ოპერისა და ბალეტის თეატრის სცენიდან თქვა, რომ ახალი აბრეშუმის გზის კონცეფცია ქვეყნისთვის მნიშვნელოვან პრიორიტეტებს შორისაა. ამავე ტრიბუნიდან პრემიერმა ქვეყანაში არსებულ საინვესტიციო და საგადასახადო გარემოსეც ისაუბრა. დარწმუნებული ვარ ასევე, რომ თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმი თავის მნიშვნელოვან როლს შეასრულებს ახალი აბრეშუმის გზის პერსპექტივის განხორციელებაში. გვჯერა, რომ ჩვენ ქართველებს ეს ფორუმი მოგვეხმარება უფრო კარგად და ეფექტურად შევასრულოთ ჩვენი უნიკალური მისია ვიყოთ ევროპასა და აზიას შორის ხიდი. საქართველოს მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ლიბერალური სავაჭრო პოლიტიკის გამტარებელია. იმპორტირებული საქონლის 80%-ზე მეტი 0%-იანი იმპორტის გადასახადით იბეგრება. გამარტივებულია საბაჟო პროცედურები და მინიმალურია არასატარიფო ბარიერები. ხელსაყრელი საინვესტიციო გარემოსთან ერთად საქართველოში თქვენ დაგხვდებათ საინვესტიციო პრეფერენციები, რომლებიც გააძლევთ საშუალებას 2 და 3 მილიარდიანი სამომხმარებლო ბაზრებზე წვდომისთვის. საქართველოს პრემიერ-მინისტრის მისასალმებელი სიტყვის შემდეგ ფორუმი სამუშაო რეჟიმში გადავიდა. პირველივე მთავარ პანელზე საუბარი საქართველოს როგორც სატრანსპორტო დერეფნის როლს, ქვეყნის ლოჯისტიკურ ინფრასტრუქტურას და ამ კონტექსტში ანაკლის სპორტის პროექტსაც შეეხო. თბილისში მიაჩნიათ, რომ ანაკლის სპორტს რეგიონის მთელი დერეფანი ელოდება.
ვახორციელებთ ინვესტიციას ლოჯისტიკურ ინფრასტრუქტურაში ქვეყნის მასშტაბით. რა თქმა უნდა, აქ იგულისხმება შავი ზღვა, არსებული პორტების მოდერნიზაციით და გაფართოებით. ასევე ვაშენებთ ღრმაწყლოვან პორტს ანაკლიაში. ჩვენი აზრით, ეს ინფრასტრუქტურა საქართველოს საშუალებას მისცემს უკეთესად მოემსახუროს აბრეშუმის გზის საჭიროებებს. როგორ გამოვიყენოთ უკეთ შავი ზღვის შესაძლებლობები და როგორ გავხადოთ ჩვენი პორტები და პორტების გავლით სერვისები უფრო სწრაფი, უფრო ეფექტური, შეუძლებელია ამის მიღწევა ღრმაწყლოვანი პორტის ანაკლის, ღრმაწყლოვანი პორტის აშენების და განვითარების გარეშე. ამიტომ ძალიან ბევრი ქვეყანა ინტერესდება ამ პროექტით. ჩვენ ასე ვთქვათ, საუბრობთ ამ პროექტის ძალიან მაღალ მნიშვნელობაზე. დღევანდელი შეხვედრებიც, დისკუსიებიც იმას მოწმობს, რომ მთელი დერეფანი ელოდება ამ პროექტს არა მხოლოდ საქართველოს. რეგიონისთვის საქართველოს სატრანზიტო როლსა და ქართული პორტების მნიშვნელობაზე ფორუმის უცხოელმა დელეგატებმაც ისაუბრეს. თბილისის სტუმრები ამბობენ, რომ საქართველოს ამ მიმართულებით დიდი პოტენციალი გააჩნია. საქართველოს სატრანზიტო თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყანაა, რომელსაც უზარმაზარი პოტენციალი გააჩნია ტვირთების ნაკადი, რომელიც საქართველოზე გაივლის მაღალ ეკონომიკურ ეფექტს მოიტანს. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ფოთის პორტი. ეს არის შავ ზღვაზე უახლოესი პორტი ზღვაზე უზბეკეთისთვის. დიდი პოტენციალი აქვს ბათუმის პორტს, ასევე ანაკლიის მშენებარე პორტს. ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ეს პოტენციალი და აღვადგინოთ აბრეშუმის ძველი გზა. ვულოცავ ჩვენს პარტნიორ ქვეყანას საქართველოს ყველა მიღწევას. ვფიქრობთ, რომ ჩვენც იგივე მიმართულებით მივდივართ და ვაძლიერებთ ვაჭრობას. ჩვენ გვაქვს საუბარი ქართულ პარტნიორებთან ორმხრივ თანამშრომლობაზე. ზღვის საშუალებით გაცილებით მეტი ტვირთბრუნვა შეგიძლიათ და ამიტომ საქართველოსთვის გამართული სანაპირო ინფრასტრუქტურის ქონას განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს. ჩვენ ინვესტიციები უნდა ჩავდოთ გზებში, მაგრამ უმნიშვნელოვანესია საზღვაო აკვატორიის ინფრასტრუქტურა. ვისაუბრეთ ახალ შესაძლებლობებზე. გულისხმობ სატრანსპორტო დერეფანს, რომელიც პოტენციურად დააკავშირებს ერთმანეთს ბალტიის, შავ და კასპიის ზღვებს. თუ ჩვენ შევძლებთ ამის ორგანიზებას, ვიქნებით მნიშვნელოვანი აქტორები და შევცვლით თამაშის წესებს. საინვესტიციო გარემო და ქვეყნის პოზიციონირება საერთაშორისო რეიტინგებში. ფორუმის პარგლებში საქართველოზე საუბრისას უცხოელი სტუმრების ერთ-ერთი მთავარი თემა ესეც იყო. როგორც მოსალოდნელი იყო ფორუმის პირველ დღეს, არც ქართულ ღვინოზე საუბრის გარეშე ჩაუვლია. ქართული ღვინო ჩინეთში სულ უფრო პოპულარული ხდება. შანხაიში ჩინეთის მეორე ექსპორტ-იმპორტის გამოფენა გაიმართება. შარშანამ გამოფენაში დაახლოებით 170 ქვეყნის და რეგიონის წარმომადგენელი მონაწილეობდა. იმედი გვაქვს, რომ საქართველო მონაწილეობას მიიღებს გამოფენაში და გამოიყენებს ამ შესაძლებლობას, რომ კიდევ უფრო განვავითაროთ სავაჭრო-ეკონომიკური ურთიერთობები. საქართველოს მთავრობამ ძალიან კარგად იმუშავა. ბიზნესის კეთების რეიტინგში ამ ქვეყანას ძალიან მაღალი, მე-6 ადგილი უკავია. საქართველოს მთელი რიგი რეფორმები განახორციელა, ეს გახლავთ ის მიმართულება, რომელიც შემდგომში შეგვიძლია განვავითაროთ. 60-ზე მეტი ქვეყნის 2000-მდე დელეგატის მონაწილეობით თბილისის აბრეშუმის გზის რიგით მესამე ფორუმი ხვალაც გაგრძელდება. ფორუმის მეორე დღეს პირველი მომხსენებელი ისევ საქართველოს პრემიერ-მინისტრი იქნება. ხვალინდელი დღის დისკუსიის მთავარი თემაა ინვესტირება წარმატებისთვის. აბრეშუმის გზის ფორუმს 200-მდე ჟურნალისტი აშუქებს. თბილისში სპეციალურად ამ ღონისძიებისათვის ჩვენი უცხოელი კოლეგებიც ჩამოვიდნენ. სტუმრებმა მედიატურის ფარგლებში საქართველოს შესახებ უკვე ბევრი რამ გაიგეს და რეპორტაჟს მათ შესახებ მოგვიანებით ნახავთ. ახლა ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის გარშემო განვითარებული მოვლენები პოლიტიკური სანახაობა არც მთავრობას და არც ანაკლიის განვითარების კონსორციუმს სჭირდება. მხარეები მზად არიან საქმიანი შეხვედრისთვის. ეს არის მაია ცქეთიშვილისა და ლევან ახვლედიანის პასუხი კანონმდებლების ერთი ნაწილის შეთავაზებაზე. პორტის მნიშვნელობაზე, პრობლემებსა და გამოწვევებზე დისკუსიისათვის დამოუკიდებელმა დეპუტატებმა მხარეები პარლამენტში მიიწვიეს. ყოფილი თანაგუნდელების პათოსს მართულ გუნდში არ იზიარებენ და განმარტავენ, რომ ასეთი ფორმატის შეხვედრის აუცილებლობა წლის ბოლოს იქნება. ანაკლიის კონსორციუმთან მთავრობა სამუშაო შეხვედრას პერფორმანსების გარეშე გამართავს. ეს მაია ცქეთიშვილის პასუხია დამოუკიდებელი დეპუტატებისთვის, რომლებიც ვიცე-პრემიერს და კონსორციუმის დირექტორს პარლამენტში საჯარო დისკუსიისთვის იწვევენ. ვიცე-პრემიერი საპასუხო განცხადებით ამბობს, რომ დამატებითი ჩარევების გარეშე შეხვედრის შესახებ კონსულტაციები უკვე დაწყებულია. ამ პროექტს არ სჭირდება კიდევ ერთი პერფორმანსი, არ სჭირდება პარლამენტში ღია განხილვა და ღია შეხვედრის მოწყობა ანაკლის განვითარების კონსორციუმსა და მთავრობას შორის. ჩვენ ამ შეხვედრებს აუცილებლად გავმართავთ იმ ფორმატში, იმ სამუშაო ფორმატში და არა პარლამენტში, რომელიც ჩვენ საშუალებას მოგცემს ორივე მხარეს მოვძებნოთ ამ პროექტის წარმატებისთვის აუცილებელი გამოსავალი.
დეპუტატების მეორე ადრესატი კონსორციუმის დირექტორი იყო. ლევან ახვლედიანი როგორც მთავრობასთან შესახვედრად ასევე პარლამენტში მისასვლელად მზადაა. ამბობს, რომ ამ თემაზე ულტიმატუმის ენა აზიანებს სახელმწიფოსაც და ანაკლიის პროექტსაც. სასურველი იქნებოდა, რა თქმა უნდა, რომ ეს მოხდეს სამინისტროსთან ერთად. და მართალი მე ერთ რამეში მინდა ხალხსავე გაზრდა, რა თქმა უნდა, პოლიტიკური ასე ვთქვათ, შოუს მოწყობა ჩვენს ინტერესებშიც არ შედის. აქ არის ჩვენ თუ მივალთ, ჩვენ გვინდა რომ იყოს ეს საქმიან გარემოში და საქმიან ასე ვთქვათ ვითარებაში მივაწოდოთ ის ინფორმაცია, ის მნიშვნელოვანი ინფორმაცია საზოგადოებას. ანაკლიის სპორტის მნიშვნელობა, პრობლემები და გამოწვევები. ეს იმ საკითხების ჩამონათვალია, რაზეც ვიცე-პრემიერს და კონსორციუმის დირექტორს დეპუტატებმა ტელედებატების ნაცვლად პარლამენტში საჯარო დისკუსია შესთავაზეს. ამ პროექტს ჭირდება ღია სივრცე, სადაც ორივე მხარემ უნდა გასცეს პასუხები, მათ შორის ანაკლიის კონსორციუმს. ახლა ვიღაცა შეიძლება გონია, რომ ჩვენ თავზე ხელის გადასხმას ვაპირებთ ან ანაკლიის კონსორციუმისათვის, ან ინფრასტრუქტურის სამინისტროსათვის, ან შექებას და ესე არ არის. ორივე მხარის მიმართ ჩვენ გვაქვს საკმაოდ სიღრმისეული კითხვები. ჩვენ მათ შევთავაზეთ პლატფორმა, შესაძლებლობა, სადაც მობრძანდებიან და პირდაპირ ეთერის საშუალებით გაცემენ იმ კითხვებს პასუხს, რაც არის დაგროვილი საზოგადოებაში. ანაკლიის თემაზე პარლამენტში მსჯელობის აუცილებლობას ამ ეტაპზე ვერ ხედავენ მმართველ გუნდში. ქართული ოცნების წევრები ამბობენ, რომ წლის ბოლოს, როცა მეტი კონკრეტიკა გამოიკვეთება, შეხვედრას თავად გაუწევენ ორგანიზებას. დეკემბერი ბოლოვადაა, როცა ინვესტორმა პორტის ასაშენებლად გეგმა და ფინანსები უნდა წარადგინოს. ჩემი აზრით ეს დრო დადგება წლის ბოლოსთვის, როდესაც უკვე შემდეგი ეტაპი ნამდვილად განსხვავებული უნდა იყოს იმისაგან, რაც აქამდე მოგვისმენია ჩვენის პერიოდული გადავადებები და მე მივესალმებოდი ასეთი ტიპის შეხვედრას წლის ბოლოსთვის, რომლის დაორგანიზებასაც მე თვითონვე გავაკეთებ. არაფერ პრობლემას არ ქმნის, პირიქით მეტრი გამჭვირვალობისათვის ეს კარგია, მაგრამ თუ ამის საჭიროებას ჩვენ შევხედავთ, არც ამაზე შევიკავებთ ოცნებისმიერი ადამიანის დაბარებისგან, მით უმეტეს აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლების დაბარებისგან, თავს რომ არ ვიკავებთ და კვირაში ერთხელ აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენელი პარლამენტში რომ არის, ამას თქვენც ძალიან კარგად ხედავთ. ადრესატების პასუხის შემდეგ არ არის გამორიცხული დამოუკიდებელმა დეპუტატებმა ვიცე-პრემიერი ინტერპელაციის წესით დაიბარონ, ხოლო როდის მივა კონსორციუმის დირექტორი პარლამენტში უახლოეს დღეებში დაზუსტდება. პარლამენტში გენერალური პროკურატურის განცხადების შესახებ კომენტარი გაკეთეს. საუბარია მამუკა ხაზარაძისა და ბადრი ჯაფარიძის მიერ გუშინ გასაჯაროებულ მასალებზე. საგამოძიებო უწყება აღნიშნავს, რომ ბრალდებულებმა წარმოადგინეს ბრიტანული კერძო კომპანიის მიერ ჩატარებული დაქტილოსკოპიური კვლევის სამსახველი დასკვნა, კომპაქტ დისკი, ასევე დაულუქავ ღია კონვერტში მოთავსებული, მათი თქმით მუქარის წერილის დედანი და განცხადება. პროკურატურა აღნიშნავს, რომ ეს წერილი თვეების განმავლობაში სხვადასხვა ქვეყანაში პირთა განუსაზღვრელი წრისათვის ფიზიკურად იყო ხელმისაწვდომი, რაც მნიშვნელოვნად ართულებს მასზე ეფექტური დაქტილოსკოპიური თუ სხვა სახის კვლევის ჩატარებას. საგამოძიებო უწყების ცნობით ამ გარემოების მიუხედავად კანონის მოთხოვნათა დაცვით წარმოდგენილი მასალები საპროცესო წესით დაილუქა. არის უამრავი ანაბეჭდი, ყოველგვარი წესების დაცვით და ულუქავი ფორმით არ ვიცი ამ მიზანი ამის ის არის თუ არა რომ ეტყობა ვერ გაერკვიონ ვერაფერში პროკურატურის და ექსპერტიზის წარმომადგენლები. იმედია მიუხედავად ამისა ისინი გაერკვევიან. კლიენტებს ვეუბნებოდი ხოლმე ადრე ადვოკატი როცა ვიყავი რომ არ თქვა ტყუილი, თორემ ამ ტყუილში თქვენ თვითონვე აიხლართები და მე მგონი ამ მდგომარეობასთან გვაქვს რეალურად საქმე. ისინი აიხლართნენ თავის ტყუილებში. ეკაბესელიას დისკრიმინაციული რეპლიკის გამო დეპუტატები ომბუდსმენს მიმართავენ. კანონმდებელს შესაძლოა განმარტების მიცემა ეთიკის საბჭოსთვისაც მოუხდეს. თუმცა თავად ნათქვამში პრობლემას ვერ ხედავს და იმ სიტყვებს, რაც ადრესატმა შეურაცხყოფად მიიღო, სხვაგვარად ხსნის. ნუ სარგებლობ რაღაცეები და დაწყნარდი. იურიდიულ საკითხთა კომიტეტის ხდომაზე ეკაბესელიას და რატი იონათამიშვილის სიტყვერი დაპირისპირება განსაკუთრებული არაფრით იქნებოდა, რომ არა წყობიდან გამოსული ბესელიას ის დისკრიმინაციული სიტყვები, რომელიც ადრესატმა მის შეზღუდულ შესაძლებლობაზე ხაზგასმად მიიღო. ნუ სარგებლობ რაღაცეებით. ეს ფრაზა რატი იონათამიშვილმა პირდაპირ მის ეტლზე მითითებად მიიღო, რომელიც მისთვის საჭიროებას წარმოადგენს. დაწყნარდი რატი შენ დაწყნარდი ყველაფერზე ნუ გპასუხობ შენ ხო სირცხვილი ის არის რასაც უყურებდა ხალხი ეხა დაწყნარდი ნუ სარგებლობ რაღაცეები და დაწყნარდი
რატი ნუ მაწყვეტინებ სიტყვას სიქონია ეთიკა ნუ მაწყვეტინებ რატი ნუ მაწყვეტინებ სიტყვას რატი რა დღეში ხარ ხა დაწყნარდი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანები ვიბრძვით ჩვენი მდგომარეობიდან მაგრამ არასდროს არ სარგებლობთ ჩვენი მდგომარეობით რადგანაც ჩვენი მდგომარეობა ეტლი არ არის ეს არის საჭიროება. ბესელიას ბოდიშის მოხდა იმ სიტყვებზე, რომელიც დარბაზში მსხდომთა უმეტესობამ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების დისკრიმინაციად მიიღო, არც უფიქრია. უბრალოდ განმარტა, რომ ფრაზა მისი ავტორობით რატი იონათამიშვილის მაღალ ბარეტონს ეხებოდა. სიტყვას მაწყვეტინებდა, რამდენჯერმე ცადა ხელის შეშლა და ის რომ მართლ პარტიაშია და ხმამაღალი ძალიან მაღალი ბარიტონი აქვს, ამით არ უნდა ისარგებლოს კოლეგამ და არ უნდა შეგიშალოს ხელი. ბოდიშის ნაცვლად ეკა ბესელიას მხრიდან გაკეთებულმა ამ განმარტებამ სიტუაცია კიდევ უფრო დაძაბა. მსგავს პასუხს იონათამიშვილი ადამიანის უფლებათა დაცვის ყოფილი თავმჯდომარისგან არც მოელოდა. დეპუტატის თქმით ბესელიამ შეურაცხყოფა არა ერთ პირს, არამედ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ყველა ადამიანს მიაყენა. ცხადია ეს იყო პირდაპირ მინიშნება შეზღუდულ შესაძლებლობაზე, რაც ძალიან უხერხულია, მით უმეტეს იმ ადამიანის მხრიდან, ვინც იყო ადამიანის უფლებების დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე. ეს დამოკიდებულება ქმნის ძალიან ნეგატიურ სტერეოტიპებს, რომ როდესაც ერთმანეთს მოსარგებელ ადამიანს ხედავენ, პირველ რიგში უყურებენ ეთს და არა ადამიანს, ესაუბრებიან ეთს და არა ადამიანს, ამიტომ მსგავსი სიძულვილის ენა და მიდგომები ერთხელ და სამუდამოდ უნდა დასრულდეს ჩვენ საზოგადოებაში. იურიდიულ საკითხთა კომიტეტის სხდომაზე მყოფი სხვა დეპუტატები კი ეკა ბესელიას სიტყვებზე საპასუხოდ კონკრეტული რეაგირებისკენ სახალხო დამცველს მოუწოდებენ. პარლამენტის წევრები არ გამორიცხავენ, რომ ბესელიას ახსნა განმარტებების გაკეთება ეთიკის საბჭოსთან მოუწიოს. ეს არის, ვფიქრობ, დისკრიმინაცია პირდაპირ. ეს განცხადება იყო ყველა შშმ პირის მიმართ გაკეთებული მესიჯი, რომ ისინი არ არიან ამ საზოგადოების სრულფასოვანი წევრები. სახალხო დამცველის რეაგირებაც იქნება, ვფიქრობ, ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი. არსებობს შესაბამისი სტრუქტურები, რომელიც ეთიკურობის ხარისხს, ასე ვთქვათ, ამოწმებს პარლამენტის წევრების, მათი საქციელების, მათი გამონათქვამების. ჩემი აზრით, თუ კი ასეთი შემხვედრი და ადეკვატური ნაბიჯი არ იქნება, ალბათ ასეთმა სტრუქტურამ შესაბამისი დასკვნები უნდა გამოიტანოს. ადამიანის უფლებათა დაცვის და იურიდიულ საკითხთა კომიტეტის ყოფილ თავმჯდომარეს და საერთოდ ყოფილ უფლებადამცველს და იურისტს საკუთარ სიტყვებზე განმარტებების გაკეთება ეთიკის საბჭოსთან იმ შემთხვევაში მოუწევს, თუ რატი იონათამიშვილი საჩივარს შეიტანს. წავე დისკუსია და დეპუტატებს შორის რამდენიმე დაპირისპირება. პარლამენტში ამჯერად ამ პროცესის ფონზე გიორგი მიქაუტაძეს უსმენენ. იურიდიულ საკითხთა კომიტეტის სხდომა ამ დრომდე გრძელდება და ნათია სონღულაშვილი გვერდება ბოლო ცნობებით. ამ დროისთვის გიორგი მიქაუტაძესთან გასაუბრება მშვიდ ვითარებაში მიმდინარეობს, თუმცა დღის ბოლოს იყო მორიგი დაპირისპირება. ამჯერად ერთმანეთს დაუპირისპირდნენ კარლო კოპალიანი და ოთარ კახიძე. კოპალიანმა ნაციონალური მოძრაობის მმართველობის პერიოდი გააკრიტიკა, კახიძემ კი ოპონენტს წარსული შეახსენა იყო დავა რეჟიმებზე. გარდა ამისა, კიდევ ერთხელ შეაფასეს სხდომაზე დღის განმავლობაში განვითარებული მოვლენები იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარის განცხადებით, შოუ, რომელიც ოპოზიციამ მოაწყო კანდიდატის შერჩევის პროცესს დააზიანებს. ამახსენდა სასამართლოს სხდომები იყო აბსოლუტურად დახურული, გასაიდუმლოებული და ადამიანები, რომლებიც დღეს ძალიან ხმამაღლა სვამენ შეკითხვებს, ისინი მონაწილეობდნენ განაჩენის გამოტანაში, წერდნენ ციფრს და აწოდებდნენ მოსამართლეებს. ინტერესთა კონფლიქტზე საუბრობს ბატონი კახიძე, კარგ დროს მოვიდა ადამიანი, რომელიც იყო იმ დამონებული სასამართლოს ერთ-ერთი ავტორი. თქვათ ისე განვითარდა მოვლენები ჩვენ ქვეყანაში, რომ ქვენამდე როგორც უზენაეს სასამართლოს მოსამართლემდე მოვიდა საქმე, რომ უნდა აიკრძალოს ნაციონალური მოძრაობა და მისი პოლიტიკური საქმიანობა ამ ქვეყანაში. მე მაინტერესებს როგორ გადაწყვეტილებას მიიღებდით. უზენაეს სასამართლოს კომპეტენციას არ განეკუთვნება პოლიტიკური პარტიის აკრძალვა შესაბამისად ამაზე ვერ იმჟელებს უზენაეს სასამართლოს მოსამართლე. ბატონო კარლო, თქვენ რომელ რეჟიმსაც ემსახურებოდით, ამ რეჟიმზე ბოროტი რეჟიმი კაცობრიობის ისტორიას არ ახსოვს.
რეჟიმზე რომ ამბობს, რომ ის ჯობდა 2004-2012 წლის დამოუკიდებელი საქართველოს მმართველობას, ეს არის ბატონო ანდრი, ჩემი შეფასებით, ქართული ოცნების სახეც არის, ხო? ჩემთვის საბჭოთა კავშირი და მათი მმართველობა ეს იყო ადამიანის უფლებების უხეში დარღვევა და ეს იყო რეჟიმი, რომელიც ანადგურებდა და შეიწირა ათასობით ღირსეული ქართველის სიცოცხლე, თუმცა ბატონო კარლო როგორ ბედა თემნაც შოვრატყობა დაკება როგორ ბედა კომუნისტური ასტილებიანი მერდაგან კომუნისტური რეჟიმი არ უნდა იკითხოს ბატონო კარლო ყველამ ძალიან კარგად ვიცით ნაციონალური მოძრაობის რეჟიმი რომ ასევე ნაციონალური მოძრაობა იყენებდა ისეთ მეთოდებს რომელიც მათ შორის საბჭოთა კავშირში იყო აპრობირებული და ეს იყო სამარცხვინო რა თქმა უნდა როგორ შეაფასებთ ოდირის დასკვნას რომელმაც დაასკვნა ზოგისთვისო მეგობრულ გარემოში ტარდებოდა გასაუბრებაო ზოგისთვის სტრულ გარემოში ოდირის შენიშვნები თუ კარგად გაანალიზებთ იქ სახელები და გვარები არ არის მოხსენიებული თუმცა ზუსტად ის არათანმიმდევრულობა, შეკითხვების რაოდენობის განსხვავება, დროის ფაქტორის განსხვავება, ეს ყველაფერი შესაძლებელია, რომ ერთმა და ორმა წევრმა გამოიწვიოს არაკონსტრუქციული საქციელი. თუ დეპუტატს მოუნდება, რომ არაკონსტრუქციული საქციელი პროცესი ჩაშალოს, უყურეთ შემთხვევაში ეს აღწევს ამ მიზანს და გარკვეული გაჭიანურება ხდება. აი სცენები დღეს ჩვენ აქ რაც ვიხილეთ, ამ პროცესს არასოდეს არ წაადგება. ეს არის მიმართული პირიქით ამ პროცესის საწინააღმდეგოდ და არა იმისკენ, რომ თურმე ვიღაცას რაიმე კრიტიკული შეკითხვის დაფიქსირება სურს და ამას ცდილობს რაღაცა შოუს მოწყობით და სცენის დადგმით. ეს არის ძალიან სამწუხარო რეალობა. 10 საათია, რაც გიორგი მიქაუტაძის კანდიდატურის განხილვა მიმდინარეობს საკანონმდებლო ორგანოში, ამ წუთებში ის ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარის კითხვებს პასუხობს, ასევე მიქაუტაძე უპასუხებს საზოგადოების იმ წარმომადგენლების კითხვებს, რომელიც წერილობით არის შესული იურიდიულ კომიტეტში, ხვალ კი პარლამენტში ელოდებიან სააპელაციო სასამართლოს მოსამართლეს პაატას სილაკაძეს. მადლობა ნათია სონღულაშვილის საუბრობდა საკანონმდებლო ორგანოდან. გიორგი მიქაუტაძე მე-12-ია იმ 20 კანდიდატს შორის, რომლებიც უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობისთვის იბრძვიან. ის იმ საბჭოს მდივანია, რომელმაც კანდიდატები პარლამენტისთვის შეარჩია. ეს პროცესი მისი წარსული საქმიანობა და სისტემაში არსებული მდგომარეობის შეფასება. კანონმდებელთა კითხვების საფუძველი იყო. კანონები იყვნენ, მაშინ ეს მოსამართლეები კი არა. ნებისმიერი კრიტიკული შეკითხვა. პოლიტიკური სადღეგრძელოების მოსასმენად მოსული ნამდვილად ერთი წუთით ეხლა მართლა თავი შეიკავეთ. პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის სხდომაზე ვითარება დღეს რამდენჯერმე დაიძაბა. ლანძღვის და შეურაცხყოფის სამიზნე იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივანი და უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატი დამოუკიდებელი დეპუტატების მხრიდან რამდენჯერმე გახდა. დამოუკიდებელი დეპუტატების სხდომაზე იუსტიციის საბჭოს არამოსამართლე წევრის ანა დოლიძის და საკრებულოს დეპუტატის ვატო შაქარიშვილის შეშვებას ითხოვდნენ. ამ მოთხოვნის საპასუხოდ კომიტეტის თავმჯდომარემ დეპუტატებს პროცედურები და შეთანხმებული წესი შეახსენა. მე მას როგორც ადამიანს ეს ყველაფერი ვაპატიე, მაგრამ როგორც მოქალაქეს მოსამართლისთვის უსამართლო განაჩენის პატიება ნამდვილად არ შემიძლია. მაქვს უფლება რომ ამ სხდომას დავესწრო როგორც მოქალაქე და კეთილი ინებონ ააყენონ აპარატის თანამშრომლები, რომლითაც გამოტენილია ეს დარბაზი, რომ მოქალაქეები არ შევიდნენ. ისინი გადასვან და აყურებინონ ტელევიზორიდან ამ სხდომას. თუ კი ვინმეს აქვს დასწრების სურვილი და ადგილები აქ არ გვაქვს თავისუფალი, თავაზობთ აქვე დარბაზში აივანზე დასწრების უფლებას და შესაბამისად მასაც ისევე როგორც ყველა სხვა შევთავაზეთ აქ დასწრების საშუალება და როგორც ჩანს იუკადრისა მოქალაქეებთან ერთად დაჯდომა და ძალიან უხერხულია საბჭოს წევრის მხრიდან. კომიტეტში წინასწარ მათ შორის ოპოზიციის ჩართულობით განისაზღვრა გარკვეული წესები, კითხვის დასმის ავტორებიდან დაწყებული, დროით გაგრძელებული და კომიტეტი ცდილობს, რომ ბოლომდე ამ წესით დადგენილი წესით და შეთანხმებული წესით მეიყვანოს ბოლომდე. მოგვიანებით მათ ამ მოთხოვნას კიდევ ერთი დაემატა. დეპუტატების ნაწილმა მოითხოვა ვატო შაქარიშვილს კითხვის დასმის უფლება ჰქონოდა, თუმცა ამ მოთხოვნაზე უარის მიღების შემდეგ გამოსავალი თავადვე მოძებნეს. წერილობით შესულ კითხვებს სხდომის ბოლოს თავად თავმჯდომარე კითხულობს, თუმცა დამოუკიდებელმა დეპუტატებმა გამონაკლისის დაშვება მოითხოვეს. ნებისმიერ მოქალაქეს, ვისაც აქვს კითხვის დასმის უფლება, გვაქვს წესი შემუშავებული და ჩვენ ამ წესს ვიცავთ, მომართავენ და მე ამ შეკითხვას ვაჟღერებ. თქვენ შეგიძლიათ გააჟღეროთ. რა შეკითხვა გაქვთ? რა შეკითხვას დაუსვამდით, რომ მითხრათ თუ ბატონო ლევან. ერთი წუთით. რომ მიეცი საშუალება,
პროცესი არ დამამსგავსოთ ცირკს, ხო არა მეთქვი? გიორგი მიქაუტაძეს დეპუტატებმა დღეს ძირითადად წარსული სამოსამართლეო საქმიანობა გაახსენეს. გიგაბუკიამ კონკრეტული პასუხი იმ კონკრეტულ საქმეზე მოითხოვა, რომელიც პირადად მას უკავშირდება. ჩვეულ სტილში სვამდა შეკითხვებს რომან გოცირიძე. რა იყო მთავარი მოტივატორი თუ მოგელაძე კონკრეტულად უფრო დაგიზუსტებთ როგორც ბრალდებელი ბრალს მიყენებდა მე გიგაბუკიას რომ თანხა გადავრიცხე და ქართულ ოცნების შეწირულობა გავაკეთეთ იმ დროს ოპოზიციაში ვიყავით და თქვენ 35,000 ლარი გადავრიცხეთ მე მქონდა ზუსტად არ მახსოვს სადღაც $100,000-ზე მეტი საბანკო ანგარიზე და იქიდან გადაერიცხა ეს თანხა და თქვენ მე დამაჯერიმეთ 177,000 ლარით. აი ის მესვი თანხის რაოდენობაზე არ გულისხმობ კანონმდებლობა, მაშინ ზე განსაზღვრავდა რა რითი ისარგებლეთ ამ შემთხვევაში. ჩემი მტკიცებულება რატომ არ მიიღეთ მტკიცებულებად? არის კანდიდატი ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის ამ კანდიდატს მეორე პარტიის ლიდერები ესხმიან თავს მისი წარსულის გამო და მისი აწყო არჩევანის გამო და გამოდის მოსამართლე იწვევს მას დებატებში და ეუბნება რომ შენ რა უფლებით მაკრიტიკებ მე როცა აი ამ და ამ პარტიის წევრი ხარო ანუ იგივე ხაზს იმეორებს რასაც მისი ოპონენტები იყენებდნენ ამ კანდიდატის წინამდე ეს ნორმალურია თუ არა და ვინ არის ეს თუ მიხვდით თქვენ უნდა დაასახელოთ მე არ გაგცემთ მაგაზე ესე ჰარი პოტერში არის რომ არ უნდა თქვა სახელი ხო იცით ბოროტის მურუსიძეზე ვსაუბრობ. ეს არ შეეხებოდა აბსტრაქტულ განმარტებას და პოლიტიკაში შეჭრის ესე ვთქვათ სახეს ნუ მისცემთ ამას, იმიტომ რომ ასეთი ამდაგვარი ანუ არასწორად აღწერე მე ვითარებას გავიგე ხო? ანუ თუ ბატონმა მურუსიძემ რომლის გავიგე საქმიდან კონკრეტულ საქმეზე პასუხობდაო გავიგე რომელსაც ძალიან აქტიურად თავისი პოლიტიკური კარიერის ესე ვთქვათ გასაძლიერებლად იყენებდა კი ბატონი შაუგულიძე იყენებდა თავის პოლიტიკური კარიერის გასაძლიერებლად საქმე სადაც იყო ადვოკატი გავიგე უბრალოდ მურუსიძეს გვარი კიდე არ გიხსენებიათ რო იცოდეთ მაინც დიახ ხო დიახ იქნებ გითხრათ ერთხელ ეგ გვარი არა მურუსიძე ვერ იმეორებთ მე ვარ მურუსიძე მადლობა დიდი რამდენი არის სასჯელი უმაღლესი სასჯელი მოტაცებაზე. ყველაზე დიდი სასჯელი რა არის? განსხვავებული სასჯელებია, გააჩნია გარემოებებს, ზეპირად არ მახსოვს ნამდვილად. კაცი, რამდენი არის სასჯელი მთვარის მოტაცებაზე? კიდევ ვიმეორებ, რომ პატივსცემ იუმორის გრძნობას, მაგრამ ამისთვის არ ვარ აქ მოსული. გასაგებია, ვინ მოიტაცა მთვარე? და ბოლო შეკითხვა. დიდი პატივისცემით ბატონ რომან გავშევიკავებ ამგვარ გასაგებია და ბოლო შეკითხვა. დისკუსიაში შემოსვლისგან. გასაგებია, ვინ დაწერა მთვარის მოტაცება? ვინ დაწერა მთვარის მოტაცება? კონსტანტინე გამსახურდია. ალბათ. რატომ გადააგზავნა იუსტიციის საბჭო მოსამართლეობის კანდიდატთა სია პარლამენტში 24 დეკემბერს და იყო თუ არა ეს ირაკლი კობახიძესთან შეთანხმებული. ეკა ბესელიას ამ კითხვის საპასუხოდ კანდიდატმა კონსტიტუციისკენ მიუთითა და თქვა, რომ იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ კანონის სრული დაცვით იმოქმედა. რატომ გამოაგზავნეთ დეკემბრის ბოლო კვირის ორშაბათს რიგარეშე სხდომაზე ის 10 კაციანი სია არანაირი ჩარევის ბერკეტი არც საშუალება არ ქონია იუსტიციის უმაღლეს საბჭოს რომ ევარაუდა როდის განიხილავს პარლამენტი ამას დაჩქარებული წესით განიხილავდა თუ შენელებული წესით ეს თქვენი გადასაწყვეტი იყო აბსოლუტურად ჩვენ ვადებში კანონის შესაბამისად ისეთი კონსტიტუციით როგორც თქვენ მიიღეთ და ისეთი რეგულაციებით როგორც თქვენ მიიღეთ ამ კონსტიტუციის ზალაში შესვლამდე იმოქმედა იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ და გააკეთა წარდგენა მათი კაცის ჩვენ გადაწყვეტილების მიღებამდე არავისთან კონსულტაცია არ გქონია საპროცესო შეთანხმებებით გირაოთი და ასე შემდეგ რასაც სასამართლო ანიჭებდა მოსახლეობას ასე ვთქვათ სასამართლო პროცესების დროს 2009-დან 2012 წლის განმავლობაში 4 წლის განმავლობაში რამდენი გონიათ რამდენი ასე ვთქვათ დააკისრა სასამართლომ მოსახლეობას 460 მილიონი მაინც ობიექტურობის თვალსაზრისით კარგი იქნება რომ უფრო მკვეთრად შეაფასოთ ხოლმე ის სისტემა რომელშიც თქვენ გიწევდათ მოღვაწეობა გიორგი მიქაუტაძე იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მდივანი და საქალაქო სასამართლოს უვადო მოსამართლეა ის უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის 20 კანდიდატიდან მე-12-ია რომელმაც დეპუტატების შეკითხვებს უპასუხა
ვაშინგტონის მხარდაჭერა თბილის ორპარტიული კანონპროექტი, როგორც ცალკე მდგომი დოკუმენტი, რომელიც მხოლოდ საქართველოს ეხება, შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატის საგარეო კომიტეტმა ერთხმად დაამტკიცა. დოკუმენტი საქართველოს თავდაცვის უნარიანობის გამტკიცებისათვის სახელმწიფო მდივანს ოფიციალურ თბილისთან თანამშრომლობის მომავალი 5 წლის სტრატეგიის წარდგენას ავალებს. კონგრესი მოითხოვს დაწესდეს სანქციები იმ პირთა წინააღმდეგ, ვინც ოკუპირებულ ტერიტორიებზე ადამიანის უფლებების უხეშ დარღვევაშია ბრალდებული. საკანონმდებლო აქტით კონგრესი გმობს რუსეთის მიერ საქართველოს რეგიონების, აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის ოკუპაციას და საქართველოს მოქალაქეების არჩილ ტატუნაშვილის, გიგა ოთხოზორიასა და დავით ბაშარულის მკვლელობებს. კანონპროექტით კონგრესი ამერიკის სავაჭრო წარმომადგენლებს მოუწოდებს გადადგან ქმედითი ნაბიჯები საქართველოსთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებაზე მოლაპარაკების დაწყების მიმართულებითაც. წარმომადგენელთა პალატაში განხილვამდე კანონპროექტი კონგრესის რამდენიმე კომიტეტმა, მათ შორის საგარეო ურთიერთობათა, იურიდიულ საკითხთა და შემოსავლების კომიტეტმა ერთხმად მიიღო. იქნება პირველი სრულფასოვანი კანონი, რომელსაც ამერიკის შეერთებული შტატების საკანონმდებლო ორგანო მიიღებს საქართველოსთან დაკავშირებით. ეს არის ცალსახად და ერთაზროვნად მხარდამჭერი დოკუმენტი, რომელშიც ხაზგასმული არის როგორც ტერიტორიული მთლიანობის, სუვერენიტეტის, ასევე სხვა კუთხით საქართველოს მხარდაჭერა, მათ შორის ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიებზე ჩადენილი დანაშაულებისთვის სანქციების დაწესების თემა და მათ შორის თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების გაფორმებისკენ მოწოდება. კანონპროექტი მოუწოდებს შესაბამის უწყებებს, რომ შეიმუშავონ თავდაცვასა და უსაფრთხოებაში 5 წლიანი სტრატეგია საქართველოსთან მიმართებაში და ასევე ასახული არის ის მოთხოვნა, მოწოდება სავაჭრო წარმომადგენლების მიმართ, რომ დაიწყოს თავისუფალი ვაჭრობის შესახებ განხილვა. ამერიკის პოლიტიკის დღის წესრიგი, პოლიტიკური დღის წესრიგი არის ძალიან დატვირთული, თვალსადევნებთ ამ პროცესებს, თურქეთის და სირიის საკითხი და აი ზუსტად ამ ფონზე, როდესაც წარმომადგენელთა პალატა განიხილავს საქართველოსთვის მნიშვნელოვან დოკუმენტს, ეს კიდევ ერთხელ ცხადყოფს თუ რამდენად მნიშვნელოვანი პარტნიორი არის საქართველო ამერიკისთვის. გენპროკურატურაში ვახტანგ გომელაური, მისი ყოფილი მოადგილე სოსო გოგაშვილი და სუსის ანტიტერორისტული ცენტრის ხელმძღვანელი დაიკითხნენ. მათ უწყებას ჩვენება მისცეს პანკიში ჩატარებული სპეცოპერაციისას გარდაცვლილ თემილან მაჩალიკაშვილის საქმეზე. ინფორმაციას ადასტურებენ როგორც საგამოძიებო უწყებაში, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროშიც. 2 თვის წინ გამოკითხვაზე მისვლას არ უარყოფს სოსო გოგაშვილიც. საქართველოში ხელოვნური ინტელექტის ბიზნეს ასოციაცია შეიქმნა. მისი მიზანი ქვეყანაში ამ დარგის ცალკე განვითარება, ასევე ამ მიმართულებით ცნობიერების ამაღლება იქნება. პრეზენტაციაზე ქართული ხელოვნური ინტელექტის შემქმნელის გიორგი ჩახნაშვილის პროგრამაც წარადგინეს, რომელიც კომპანიებს ბაზრების ეფექტიანად შესწავლის შესაძლებლობებს მისცემს. ამ ინოვაციის შესახებ ლევან ფოჩხუა ისაუბრებს. ხელოვნური ინტელექტის ბიზნეს ასოციაციის პრეზენტაცია სულ ცოტა ხნის წინ გაიმართა. მომავალში ამ ასოციაციის ძირითადი მიზანი იქნება ხელოვნური ინტელექტის როგორც ცალკე დარგის ხელშეწყობა, პოპულარიზაცია თუ რამდენად მნიშვნელოვანია ის ბიზნესისა თუ სახელმწიფოსთვის და ზოგადად ბიზნეს პროცესების გამარტივებისთვის. 2020 წლისთვის ბიზნესის მსოფლიო ბრენდების 78% გეგმავს, რომ ხელოვნური ინტელექტის იმპლემენტაცია მოახდინოს. შესაბამისად, რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს, რომ საქართველომაც გარკვეულწილად უნდა დაიწყოს ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით განვითარება, პირველ რიგში დაიწყოს კვლევები, საჭიროებები, ზუსტად ის სეგმენტი და ის ეკონომიკის დარგები გამოავლინოს, რომელშიც არის აუცილებელი და საჭირო ამ მიმართულებით ტექნოლოგიური განვითარება. ინტელექტის აპლიკაციები გამოიყენება უამრავ სფეროში, დღესდღეობით დაწყებული ჯანდაცვიდან, შემდეგ ენერგეტიკა იქნება, სოფლის მეურნეობა იქნება თუ სხვა სფეროები, როგორც არის უსაფრთხოება. გაეროში ჩვენ ხელოვნური ინტელექტის აპლიკაციებს ვცდილობთ, რომ გამოვიყენოთ გაეროს მდგრადი განვითარების გეგმების შესასრულებლად და მისი პოტენციალის სრულიად გამოსაყენებლად, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. დღესვე და პირველად საქართველოში ახლა დაფუძნებულმა AI Georgiam წარმოადგინა ხელოვნურ ინტელექტზე დაფუძნებული კვლევის პრეზენტაცია. პრეზენტაცია წარმოადგინა გიორგი ჩახნაშვილმა, რომელიც არის ქართული ხელოვნური ინტელექტის Digital Mind-ის შემქმნელი, თუ რას ითვალისწინებს ეს პროექტი და რაში მდგომარეობს ხელოვნური ინტელექტის უნიკალურობა, ამაზე თავად პროექტის ავტორი საუბრობს. ჩემი პროდუქტი არის დაფუძნებული მარკეტინგის კვლევის ან სპეციფიკურად ბაზრის კვლევის თემაზე. შეუძლია ამოიღოს ესეთი სემისტრუქტურული დოკუმენტებიდან, ანუ საიტებიდან ძალიან ბევრი ინფორმაცია, როდესაც საჭიროა თავ კომპანიამ გააკეთოს ანალიზი ძალიან ბევრი პროდუქტის. ამისთვის ადამიანის მოხმარება, რა თქმა უნდა,
არ იქნება აბსოლუტურად ეფექტური. ამიტომაც ჩვენ ვცადეთ, რომ ავტომატიზირება გაგვეკეთებინა ამ საქმეს. ღონისძიებას ესწრებოდნენ საფინანსო, საბანკო, სადაზღვევო, სამშენებლო და ასევე ბიზნეს წრეების წარმომადგენლები. თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმის ფარგლებში საქართველოს უცხოელი ჟურნალისტები ეწვივნენ. ფორუმის დაწყებამდე რამდენიმე დღით ადრე კი საქართველოს რეგიონებში ჩავიდნენ. მედიის წარმომადგენლებმა ქუთაისსა და კახეთში ინდუსტრიული ზონები დაათვალიერეს. საქართველოს ტურისტული პოტენციალის გაცნობასთან ერთად ადგილობრივ საწარმოებსაც ესტუმრნენ. თბილისი აბრეშუმის გზის ფორუმის ფარგლებში ჩამოსულმა ჟურნალისტებმა მედიატორი წინანდლიდან დაიწყეს. რეპორტიორები ალექსანდრე ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმს ეწვივნენ. პირველი აღფრთოვანება სასახლის დანახვისას არ დაუმალავთ, მაგრამ ტრადიციულად მათთვის ყველაზე საინტერესო კულინარიული ტრენინგი აღმოჩნდა, რომელიც ღვინის დეგუსტაციით დასრულდა. კახეთში ორი ჟურნალისტი ჩავიდა ბელგიიდან და საფრანგეთიდან. როგორც ამბობენ, აქ ადრეც ყოფილან, თუმცა სხვადასხვა მისიით. პირველ რიგში ბოდიშ გიხდით, რომ ქართული ვერ ვისწავლე, ძალიან რთული აღმოჩნდა ჩემთვის. ძალიან მიყვარს ქართველები, აქ ბევრი მეგობარი მყავს. ფორუმზე მინდა დავაფიქსირო ჩემი აზრი იმის შესახებ, რომ კარგი იქნება თუ იარსებებს პირდაპირი რეისები ბულგარეთსა და საქართველოს შორის. ეს ჩემი მესამე ვიზიტია. პირველად აგვისტოს ომის დროს ვიყავი 9 დღით, მას შემდეგ კიდევ ჩამოვედი რამდენიმე ინტერვიუ ჩასაწერად. ახლაც საქვარდა იმედი მაქვს ფორუმის ფარგლებში ბევრ საინტერესო ადამიანს შევხვდები, რომ ინტერვიუები ჩავწერო და კარგი რეპორტაჟი გავაკეთო. მომდევნო გაჩერება ქალაქი გორია. ჟურნალისტებმა თბილისიდან დაახლოებით 90 კილომეტრის მოშორებით 6 ქარის ტურბინა ნახეს. მედიის წარმომადგენლებს მიეწოდათ ინფორმაცია ქარის ელექტროსადგურზე, რომელიც 25,000-მდე ოჯახს ენერგიით ამარაგებს. ჟურნალისტები ჩქარობენ, ახლა მათ ქუთაისი და მზის ენერგიის მოდულების მწარმოებელი ქარხანა ელოდებათ, რომელსაც გერმანული კომპანია A-Solar ქმნის. უცხოელებმა თავად ნახეს, როგორი წარმოება მზის პანელები და კომპანიის დირექტორს მათთვის საინტერესო კითხვები დაუსვეს. აქ ვარ იმისთვის, რომ გავიგო უფრო მეტი საქართველოზე, რა ხდება ინოვაციური სტარტაპების და ლოჯისტიკის მიმართულებით. რამდენადაც ვიცოდი და ჩემი თვალით ვნახე, ეს არის ულამაზესი ქვეყანა დიდი პოტენციალით. ამიტომ მაინტერესებს, რა სამომავლო გეგმები აქვს მას მსოფლიო მასშტაბით. ჟურნალისტების რეგიონული ტურის ბოლო გაჩერება ქუთაისის აეროპორტია. დირექტორმა უცხოურ მედიასთან თავად ისაუბრა ქუთაისის ახალი სამგზავრო ტერმინალის მშენებლობაზე, რომლის დასრულების შემდეგ აეროპორტს 7 გასასვლელი ექნება და საათში 1200 მგზავრის შეუფერხებლად გადარებას შეძლებს. ათვალიერებენ საქართველოს ყველაზე წარმატებულ ეკონომიკურ ობიექტებს, მათ შორის ერთ-ერთი გამოჩეული გახლავთ ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი, რომელიც 9 თვის განმავლობაში 40%-იანი მატებით გამოირჩევა მგზავრთნაკადში, ასევე აეროპორტი მიმდინარეობს ტერმინალის გაფართოების ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი და ემატება ახალი მიმართულებები და ახალი ავიაკომპანიები, მათ შორის ცნობილი ავიაკომპანია Ryanair. ფორუმის ფარგლებში ჟურნალისტებს საშუალება ექნებათ შეხვდნენ ქართველ პოლიტიკოსებს, ბიზნესმენებს და მათ თავად დაუსვან კითხვები საქართველოს სამომავლო ეკონომიკურ გეგმებთან დაკავშირებით. საკუთარ ქვეყნებში დაბრუნების შემდეგ კი უცხოური მედია საქართველოს შესახებ ისაუბრებს. წელს აბრეშუმის გზის ფორუმს 200-მდე ადგილობრივი და უცხოელი ჟურნალისტი აშუქებს. აბრეშუმის გზის ფორუმის შესახებ ისაუბრებენ დღეს გადაცემაში პირისპირ ირაკლი ჩიხლაძე გვერდება გადაცემის ავტორი და წამყვანი. საღამოშვიდობისა თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმი როგორც შესაძლებლობა ეფექტურად შევასრულოთ ჩვენი მისია და ვიყოთ ევროპასა და აზიას შორის ხიდი. ამ სიტყვებით გახსნა დღეს პრემიერ-მინისტრმა ფორუმი, რომელსაც 60-მდე ქვეყნის სამთავრობო და ბიზნეს სექტორის 2000-მდე წარმომადგენელი ესწრებოდა და რომლის მიზანი საერთაშორისო ეკონომიკური ურთიერთობებისა და თანამშრომლობის გაღრმავება. განსაკუთრებით ისეთ სექტორებში, როგორიცაა ტრანსპორტი, კომუნიკაციები, ვაჭრობა, ენერგეტიკა და ტურიზმი. უფრო კონკრეტულად, რა შესაძლებლობას ქმნის მსგავსი ფორმატის შეხვედრები როგორც სახელმწიფოსთვის, ისე კერძო სექტორის წარმომადგენლებისთვის. სწორედ ამ თემაზე გვექნება დღეს დისკუსია. გადაცემას გავხსნი რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრთან საუბრით, ასევე მოვისმენთ ეკონომიკის მინისტრისა და ბიზნეს სექტორის წარმომადგენლების პოზიციებს და ხედვებს. ვიწყებთ ზუსტად საათზე. წარმატებული ეთერი ირაკლის, ჩვენ კი შევხვდებით დღის სხვა მთავარი თემებით რეკლამის შემდეგ რამდენიმე წუთში. ფრანკფურტის ციგნის ბაზრობიდან ციგნის მსოფლიო დედაქალაქამდე ექსკლუზიური რეპორტაჟი ციგნის ფესტივალზე გერმანიიდან. შეუერთდით თავგადასავალს, რას უყვება რაინიარი მგზავრებს საქართველოს შესახებ.
ამის შემდეგ უყურებთ ქრონიკასაც საათზე. შრომის კოდექსში შესატანი ცვლილებები კვლავ სადავოა და მსაქმებელთა უმეტესობა და ბიზნეს ასოციაციის წარმომადგენლები კანონპროექტს აკრიტიკებენ და მასში გარკვეულ ხარვეზებს ხედავენ. მაგალითად, თუ 48 საათიანი სამუშაო გრაფიკი ოფიციალურად დაწესდება, შესაძლებელია ხელფასი ან დასაქმებულთა რაოდენობა შემცირდეს, ასეთია კანონპროექტის მოწინააღმდეგეთა პოზიცია. ცვლილებების ავტორები კი განმარტავენ, რომ გადაწყვეტილება ჯერ არ არის მიღებული. რეფორმაზე დღეს დაინტერესებულ ერთხელ მრგვალი მაგიდის ფორმატში იმსჯერეს. ნორმირებული და ზეგანაკვეთური სამუშაო საათების განსაზღვრა, შვებულების დასვენებისა და შესვენების სტანდარტების დადგენა, სტაჟირების მექანიზმის შემოტანა და მინიმალური ხელფასის დადგენა. ეს ის ძირითადი საკითხებია, რომელიც ახალი შრომის კოდექსით უნდა დარეგულირდეს. დაინტერესებულმა მხარეებმა რეფორმაზე დღეს მრგვალი მაგიდის ფორმატში იმსჯელეს. დოკუმენტი ჯერ ისევ საკანონმდებლო ინიციატივის სახით არსებობს, რადგან სამუშაო და დასვენების დროის რეგულირების საკითხი ჯერ კიდევ მსჯელობის საგანია. დღეს წარმოდგენილი ვარიანტით არის გარკვეული სტანდარტები ჩამოყალიბებული, 40 საათიანი სამუშაო დრო, პლუს ამას ზეგანაკვეთური სამუშაოს ლიმიტები, რომლითაც დასაქმებულს ეგძლება უფლება თავი დაიცვას. შრომის კოდექსში დაგეგმილ ცვლილებებს არ იზიარებს დამსაქმებლები. ბიზნესი ახალი საკანონმდებლო ინიციატივის ამოქმედების შემთხვევაში რისკებს ხედავს. დასაქმებულთა რაოდენობა შეიძლება შემცირდეს. მეორე ვარიანტია ის, რომ დასაქმებულთა რაოდენობა არ შემცირდება, გაიზრდება პირიქით და ამავდროულად მათ ხელფასები შეუმცირდება. მესამე, დასაქმებულთა საკმაოდ მოცულობით ნაწილი გადაინაცვლებს არაფორმალურ სექტორში. შრომის ბაზარი ბჭყალებში გაშავდება. განსაკუთრებით პრინციპული არის 48 საათიანი სამუშაო კვირის შეზღუდვა ყველასათვის. განურჩევლად ეს ჩვენი აზრით პრინციპულად მიუღებელია. ბიზნესისგან განსხვავებით წარმოდგენილი კანონპროექტის ძირითად პრინციპებს მხარს უჭერს პროფესიული კავშირების გაერთიანება. თუმცა გაერთიანებას ზეგანაკვეთურ შრომასა და ღამის საათებში დასაქმებულებთან დაკავშირებით საკუთარი მოსაზრებები აქვთ. რომ ის 25%-იანი ტარიფი, რომელიც შემოგთავაზა კანონპროექტის ავტორმა, არის დაბალი თუ გადავხედავთ სხვა ქვეყნების პრაქტიკას და ასევე ვფიქრობთ, რომ უნდა არსებობდეს მთელი რიგი შეღავათები ღამის სამუშაოებზე დასაქმებული პირებისთვის. განსხვავებების ფონზე დოკუმენტზე მსჯელობა კიდევ გაგრძელდება. კანონპროექტის ერთ-ერთი ინიციატორი ამბობს, რომ გადაწყვეტილება დაინტერესებული მხარეების უშუალო ჩართულობით მიიღება. თუმცა დეპუტატი ხაზგასმით აღნიშნავს, რომ დამსაქმებლები დასაქმებულებს ხშირ შემთხვევაში არასახარბიელოდ იყენებენ და ეს უნდა შეიზღუდოს. ზოგიერთ შემთხვევაში ხდება ხოლმე დასაქმებულების ექსპლუატაციაც კი ესეთი შემთხვევებიც არის, იმიტომ რომ გამოზომლად ბევრს მუშაობს ზოგი ადამიანი და ეს გარკვეულად უნდა შეიზღუდოს. ახალ საკანონმდებლო ინიციატივაზე მსჯელობისთვის დაინტერესებული მხარეები კიდევ რამდენიმე კვირის განმავლობაში შეიკრიბებიან. შემდეგ კი დასვენებისა და სამუშაო დროის რეგულირების საკითხებზე დეპუტატები იმსჯელებენ. პარლამენტში დოკუმენტი საშემოდგომო სესიის ფარგლებში შევა. ვერა ივანიშვილი ამაზონის ტროპიკული ტყის გადასარჩენად მიმდინარე კამპანიას უერთდება. მან ვიდეო მიმართვა Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე გაავრცელა. მუსიკოსმა ხანძრით დაზარალებული ტყის მასივის გადასარჩენად საქველმოქმედო ორგანიზაციას $1,100,000 გადაურიცხა. ამაზონის ტყის გადასარჩენად კამპანია მსოფლიო მასშტაბით უკვე რამდენიმე თვეა მიმდინარეობს. ამაზონის ტყე იწოდა ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში. ხანძარი ანადგურებს ჩვენი პლანეტის ფილტვებს, ჩვენ ცხოვრებასა და ჩვენი შვილების მომავალს. ეს აქმედებისკენ მოწოდება. დღეს მინდა დავეხმაროთ ჩემს ბრაზილიელ მეგობრებს, ვინც ჩვენსა და ამ კატასტროფას შორის დგანან. მიუხედავად იმისა, რომ ათასობით მილის მოშორებით ვცხოვრობ. ბრაზილიელმა გულშემატკივრებმა ისეთი მიმიღეს, როგორიც ვარ, მეპყრობოდნენ უზადო პატივისცემით, ოჯახის წევრივით. მსგავსი სიყვარულის სულისკვეთებით მსურს დავეხმარო მათ როგორც შემიძლია. დიდი დაფიქრების შემდეგ ვიპოვე ორგანიზაცია, რომელსაც მჯერა შეუძლია რაღაცა შეცვალოს და რომელსაც ვენდობი. მას ქვია ISA, გადავწყვიტე გადაურიცხო $1,100,000. მასში შედის ჩემი თავდადებული შრომით შექმნილი დანაზოგი და ჩემი ოჯახის წვლილიც. მოგიწოდებთ ყველას მიიღოთ მონაწილეობა და იმოქმედოთ. ნებისმიერი წვლილი რაოდენობის მიუხედავად, გონივრული და უკიდურესად მნიშვნელოვანია. ერთად შეგვიძლია შეცვლა. გმადლობთ და ღმერთმა დაგლოცოთ.
თურქეთის პრეზიდენტი რეჯეპ ტაიპ ერდოღანი სოჩში ვლადიმერ პუტინს ხვდება. მხარეები ჩრდილო სირიაში შექმნილ ვითარებას განიხილავენ. ორი ქვეყნის ლიდერების შეხვედრა თითქმის 6 საათია გრძელდება. შეხვედრის დაწყებამდე პუტინმა ჩრდილოეთ სირიის კრიზისს უმწვავესი უწოდა და იმედი გამოთქვა, რომ პრობლემის გადაჭრა მოლაპარაკების გზით მოხერხდება. ერდოღანი ჩრდილოეთ სირიაში სამხედრო ოპერაციის 5 დღით შეჩერებას 17 ოქტომბერს დათანხმდა. იმ შემთხვევაში, თუ თურქული ძალები თურქეთის მოსაზღვრე რაიონებს არ დატოვებენ, ის ოპერაციის განახლებით იმუქრება. სავის ვადა დღეს იწორება. კანადის საპარლამენტო არჩევნებში პრემიერ-მინისტრ ჯასტინ ტრიუდოს ლიბერალური პარტია იმარჯვებს, თუმცა მმართველი პარტია საკანონმდებლო ორგანოში სავარაუდოდ უმრავლესობას ვერ შეინარჩუნებს. ამ დროის მონაცემებით ტრიუდოს პარტიას 338 ადგილიან პარლამენტში 156 მანდატი აქვს. იმისათვის, რომ ლიბერალებმა მთავრობა ჩამოაყალიბონ, 170 მანდატი სჭირდებათ. სამხრეთ კალიფორნიაში ხანძარზე ებრძვიან ცეცხლი ლოს-ანჯელესიდან 29 კილომეტრის დაშორებით ტყის მასივს გაუჩნდა და დასახლებულ რაიონებზე გავრცელდა. დაიწვა რამდენიმე საცხოვრებელი სახლიც. დაღუპულთა და დაშავებულთა შესახებ ინფორმაცია ჯერჯერობით არ გავრცელებულა. ავიაკომპანია Ryanair ტურისტებს საქართველოში მოგზაურობისკენ მოუწოდებს. ირლანდიურმა ავიაკომპანიამ ვიდეო რგოლი სოციალურ ქსელში განათავსა. მსოფლიოში ცნობილი ავიაბრენდი ჩვენს ქვეყანაში პირველ რეისს ორ კვირაში განახორციელებს. საქართველო 39 ქვეყანაა, სადაც Ryanair ოპერირებას დაიწყებს. ეს ვიდეო დაფუძნებულია საქართველოს რეალური ვიზიტორების მიერ გამოქვეყნებულ რეალურ პოსტებზე სოციალურ მედიაში. შემოუერთდი მათ თავგადასავალს საქართველოში. ამ პოსტით აქვეყნებს რეკლამას საქართველოზე ავიაკომპანია Ryanair Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე და თან ვიდეოს აზიარებს, რომელშიც ტურისტები საქართველოს შესახებ ყვებიან. სულ რაღაც ორ კვირაში მსოფლიოში ყველაზე ცნობილი და დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია ფრენას ჯერ თბილისიდან, შემდეგ კი ქუთაისიდან დაიწყებს. ერთი მიმართულებით ფრენის საშუალო ფასი 40 евро იქნება. ძალიან მნიშვნელოვანია მომხმარებლისათვის ჩვენ უფრო შევძლებთ გადაფრენას, გადმოფრენას თუ გაიაფდება ბილეთები. დაბალ ბიუჯეტიანი, შესაბამისად უფრო მეტი, ვისაც შეუძლია წასვლა საზოგადოებრივ, უფრო მეტი წამსველი იქნება და შესაბამისად უფრო დამსვენებლების, რა თქმა უნდა, მაყოფილები იქნება. დამატებითი ავიალაინერების მისაღებად ემზადება ქუთაისის აეროპორტი. მგზავრთა გაზრდილი ნაკადის გამო ახალი სამგზავრო ტერმინალი შენდება. მშენებლობის დასრულების შემდეგ აეროპორტს 7 გასასვლელი ექნება და საათში 1200 მგზავრს შეუფერხებლად გაატარებს. ბოლო 9 თვის მონაცემებით მხოლოდ ქუთაისის აეროპორტში მათი რაოდენობა 40%-ით გაიზარდა. ჩვენ გვაქვს კონცეფცია, რომ ქუთაისი გადაიქცეს რეგიონის ჰაბად ევროკავშირთან პირდაპირ ავიამიმოსვლის მიმართულებით. ამისათვის ვამატებთ ავიარეისებს, როგორც არსებული ავიაკომპანიის ვიზიარის შემთხვევაში და ნოემბრიდან იწყებს ოპერირებას ავიაკომპანია Ryanair, რომელთანაც მოლაპარაკებები წარმატებით დაიწყო და დავასრულეთ სულ რამოდენიმე თვის წინ. საქართველოში კიდევ ერთი პოპულარული ავიაკომპანიის შემოსვლით ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია ტურისტული ნაკადების მკვეთრად გაზრდას პროგნოზირებს. არსებობს ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა ავიაკომპანიასა და სახელმწიფოს შორის და ჩვენ ბუნებრივია უკვე ერთობლივად გეგმავთ იმ საპრომოციო ღონისძიებებს, რომელიც ერთობლივად და ერთიანი საქმისთვის იქნება, ასე ვთქვათ, ძალიან წარმატებული, რაც ჩვენი ქვეყნის ცნობადობას უმთავრესად და მეორეს მხრივ ჩვენ ქვეყანაში ბევრი დამატებითი ტურისტის მოზიდვა შეუწყობს ხელს. რას მოუტანს ქვეყანას და მის ეკონომიკას ახალი პოპულარული და დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიების შემოსვლა. ეკონომისტები ამბობენ, რომ ეს გაზრდის კონკურენციას შესაბამისად ხარისხს. დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიები ქმნის თანამედროვე ავიაციის საავიაციო ბაზარზე ამინც და სწორედ ისინი ქმნიან ერთ-ერთ ყველაზე დიდი რაოდენობის მგზავრთ ნაკადს, რაც არის მნიშვნელოვანი როგორც ტურიზმის განვითარებისთვის, ზოგადად საავიაციო სექტორის განვითარებისთვის და ასევე საბოლოოდ რაც თქმა უნდა რაც ეკონომიკას უწყობს ხელს. Ryanair-ის ავიალაინერები 40-მდე ქვეყნის 2000-მდე მიმართულებით დაფრინავენ. საქართველო იქნება 39 ქვეყანა, სადაც კომპანია ოპერირებას დაიწყებს. მილანი, მარსელი, ბოლონია და კიოლნი. დასაწყისისთვის კომპანია ამ მიმართულებებით იფრენს, თუმცა გეგმაშია კიდევ 9 ქალაქის დამატება. რეპრესირებულ მწერალთა მუზეუმილია ჭავჭავაძის პირველი სტამბის აღდგენა, მსოფლიო ბესტსელერების ავტორების ვიზიტები, ასევე საბავშვო ფემინისტური და 24 საათიანი ბიბლიოთეკები. ასამდე პროექტი საქართველოში 2021 წელს თბილისში როგორც წიგნის მსოფლიო დედაქალაქში იგეგმება. რა გავლენა იქონია სტატუსის მოპოვებაზე, ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე საქართველოს შარშანდელმა წარმატებამ. მნიშვნელოვანი ლიტერატურული ორგანიზაციების წარმომადგენლებმა გერმანიაში იმედის კამერასთან ამ თემის შესახებ ექსკლუზიურად ისაუბრეს.
საქართველოს შარშანდელი წარმატების შესახებ ფრანკფურტში წელსაც აქტიურად საუბრობდნენ. შემდეგი მასშტაბური ლიტერატურული გამოწვევა ჩვენს ქვეყანას 2 წელიწადში ელის. გერმანიაში ფიქრობენ, რომ 2021 წლის წიგნის მსოფლიო დედაქალაქად თბილისის შერჩევისთვის მნიშვნელოვანი წინაპირობა ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის საპატიო სტუმრობა იყო. დარწმუნებული ვარ, რომ გადაწყვეტილების მიღებაზე დიდი გავლენა იქონია შარშანდელმა წარმატებამ. ეს იყო ერთ-ერთი საუკეთესო საპატიო სტუმარი ქვეყანა, რომელიც ოდესმე გვყოლია. საქართველოს განსაკუთრებული აღმოჩენა იყო, როგორც გამომცემლობებისთვის, ისე მკითხველისთვის. პრეზენტაცია, რომელიც თქვენ გქონდათ 2018 წელს ფრანკფურტში მსოფლიოს ყურადღების ცენტრში მოექცა და ვფიქრობ, ადამიანები, რომლებიც დაინტერესდნენ ქართული ლიტერატურით და კულტურით 2021 წელს ადგილზე გაეცნობიან მას. ეს უდიდესი წარმატებაა, რადგან წიგნის მსოფლიო დედაქალაქის სტატუსის მოპოვების მსურველი ბევრი სხვა ქალაქი იყო. ძალიან მიხარია, რომ ეს სტატუსი თბილისს მიენიჭა. ყველაზე მნიშვნელოვანი ამ კრიტერიუმებს შორის არის სიტყვის თავისუფლების, გამოხატვის თავისუფლების და ასევე გამოცემის თავისუფლების ხარისხის მაჩვენებელი ქვეყანაში. წიგნის მსოფლიო დედაქალაქის სტატუსის მოსაპოვებლად აუცილებელი კრიტერიუმებიდან მთავარი საქართველომ დააკმაყოფილა. ადგილი კი, სადაც ქართული სიტყვის თავისუფლების მაღალი ხარისხი მსოფლიომ ყველაზე თვალსაჩინოდ დაინახა 2018 წლის ფრანკფურტის წიგნის ბაზრობა იყო. საერთაშორისო ასპარეზზე ქართველმა გამომცემლებმა და მწერლებმა დაამტკიცეს, რომ ამ საქმის კეთება, ასეთი დონის საერთაშორისო პროექტების კეთება ძალიან კარგად, საინტერესოდ შეუძლიათ და ისეც კი, როგორცაც ისინი არწელოდნენ. კიდევ ერთი ფაქტორი, რომელიც წიგნის მსოფლიო დედაქალაქად შერჩევის პროცესში მნიშვნელოვანია, წარდგენილი პროექტი და მის შესასრულებლად სახელმწიფოს მზაობაა. გამომცემელთა მსოფლიო ასოციაციის დირექტორი, იუნესკოს და ბიბლიოთეკართა ასოციაციების მსოფლიო ფედერაციის წარმომადგენლებთან ერთად გადაწყვეტილების მიღების პროცესში უშუალოდ მონაწილეობდა. თქვენ იქნებით მსოფლიო წიგნის კულტურის ფოკუსში. 2021 წლის განმავლობაში თქვენს ღონისძიებებს, პროგრამებს, ლიტერატურაში მიმდინარე პროცესებს მთელი მსოფლიო დააგვირდება. თქვენ სათქმელს მოისმენენ. ქართველებს შეგიძლიათ ამით იამაყოთ. პროგრამა, რომლითაც საქართველოს 14 ქვეყანას, მათ შორის დიდ ბრიტანეთსა და საფრანგეთს ამჯობინეს, 100-მდე ღონისძიებას მოიცავს. არაბთა გაერთიანებული საამიროებისა და მალაიზიის შემდეგ მსოფლიოს ლიტერატურული ცენტრი საქართველოში გადმოინაცვლებს. 2021 წლის 23 აპრილს წიგნისა და საავტორო უფლებების საერთაშორისო დღეს წიგნის მსოფლიო დედაქალაქის სტატუსი თბილისს ოფიციალურად მიენიჭება. დღეს ყველა სიახლეს ნახავთ ვებ-გვერდზე Imedi News წერტილიჯი, წინგელი სპორტის სიახლეები და ამიდის პროგნოზი შევხვდებით ხვალ საღამოს 8-ზე. მოგესალმებით, რამდენიმე წუთში გაგაცნობთ ამიდის პროგნოზს. საქართველოს წყალმურთელთა ნაკრების ყველა მეტოქე ცნობილია.